წითელი სუპერგიგანტი ვარსკვლავის ბეთელგეიზეს სულ მცირე ერთი საიდუმლო ამოხსნილია. ასტრონომებმა ბოლოს და ბოლოს აღმოაჩინეს პატარა მკრთალი წყვილური, ბინარული, იგივე ორმაგი კომპანიონი ვარსკვლავი, რომელიც ამ გიგანტის გარშემო მოძრაობს. ბეთელგეიზე ჩვენგან დაახლოებით 548 სინათლის წლის მანძილზე ორიონის თანავარსკვლავედის მიმართულებით მდებარეობს და წარმოადგენს ღამის ცის ერთ-ერთ ყველაზე დიდ და კაშკაშა ვარსკვლავს. აქვს ჩვენს მზეზე დაახლოებით 16.5ჯერ ან 19ჯერ მეტი მასა, თითქმის 764ჯერ დიდი რადიუსი და იმყოფება სიცოცხლის უკანასკნელ სტადიაზე. მისი ასაკი დაახლოებით 10 მილიონი წელია და შეიძლება საკმაოდ ახალგაზრდა მოგეჩვენოთ სხვა ვარსკვლავებთან შედარებით, რომლებიც თითქმის 13.8 მილიარდი წლის სამყაროს ხსნისანი არიან. ასეთი ხანმოკლე სიცოცხლის მიზეზი ისაა, რომ ის ძლიერ მასიურია. რაც უფრო მასიურია ვარსკვლავი, მით უფრო ცხელი, კაშკაშა და სწრაფია, ვიდრე პატარა ვარსკვლავები. სიცოცხლეს ასრულებენ შთამბეჭდავი სუპერნოვას აფეთქების სახით, რის შემდეგაც მათ ადგილას ნეიტრონული ვარსკვლავი ან შავი ხვრელი წარმოიქმნება. ბეთელგეიზე წარმოადგენს იშვიათ განძს კოსმოსში. ხანმოკლე სიცოცხლის ვარსკვლავს თავისი სიცოცხლის ბოლო ეტაპზე, რომელიც დედამიწასთან საკმაოდ ახლოსაა, რათა დეტალურად დავაკვირდეთ. ამ ვარსკვლავს აქვს დაახლოებით 1.6 მზის მასა და ბეთელგეიზეს გარს უვლის დაახლოებით 4 ასტრონომიული ერთეულის მანძილიდან, ანუ ოთხჯერ უფრო შორიდან, ვიდრე დედამიწა მზეს. შედეგად სივარჰა ბეთელგეიზესთან უფრო ახლოსაა, ვიდრე იუპიტერი მზესთან და მის გარშემო ერთ შემოვლას თითქმის 6 წელიწადს ანდომებს. გამოიწერე კოდის YouTube არხი, ნახე უამრავი საინტერესო ვიდეო სხვადასხვა თემაზე.